BMG. Konebis უსასყიდლოდ გადაცემა მხოლოდ მართლმადიდებელი ეკლესიისათვის არაკონსტიტუციურად ცნეს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებაზე და მოსარჩელე მხარის არგუმენტებზე სალომე მეცხვარიშვილი მოგვიყვება მეტ დეტალს. Კომპანია Tesla-მ წარმოების პრობლემა გადაჭრა T-Mobile და Sprint კი შესაძლოა 5G ინტერნეტის შესაქმნელად გაერთიანდნენ. Საღამომშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენთვის მუშაობას, რომელსაც ბექაბაციკაძე წარმოგიდგენთ. Კონების უსასყიდლოდ გადაცემა მხოლოდ მართლმადიდებელი ეკლესიისათვის არაკონსტიტუციურად ცნეს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებითვე, ასევე არაკონსტიტუციურად საპატრიარქოს დაკვეთილი მშენებლობების და სარესტავრაციო სამუშაოების ჩათვლის უფლების გარეშე DGG-სგან გათავისუფლება ცნეს. შესაბამისი გადაწყვეტილება საკონსტიტუციო სასამართლომ გუშინ მიიღო, აღნიშნული ნორმების გაუქმებას კი 8 კონფესია ითხოვდა. რის საფუძველზე მიიღო გადაწყვეტილება სასამართლომ და როგორია მომჩივანი მხარის არგუმენტი სალომე მეცხვარიშვილი ჩაგვეყენებს საქმის კურსში. სალომე, საღამომშვიდობის. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებით 2018 წლის 31 დეკემბრიდან არაკონსტიტუციურად გამოცხადება ნორმები, რომლებიც საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას პრივილეგირებულ მდგომარეობაში აყენებდა და ეწინააღმდეგებოდა კონსტიტუციის იმ მუხლს, რომელიც თანასწორობის პრინციპს ეფუძნება. შედეგად მთავრობას აეკრძალება ქონების უსასყიდლოდ მხოლოდ მართლმადიდებელი ეკლესიისთვის გადაცემა საპატრიარქოს კი მოუწევს DGG გადაიხადოს მის მიერ დაკვეთილი ტაძრების მშენებლობასა თუ რესტავრაციაზე, რასაც აქამდე არ აკეთებდა. უნდა ითქვას, რომ ეს არ არის შეღავათების სრული ჩამონათვალი, რომლითაც მართლმადიდებელი ეკლესია დღემდე სარგებლობს. საკონსტიტუციო სარჩელში კონფესიები ასევე ითხოვდნენ, რომ მათაც შეხებოდათ საპატრიარქოს მიმართ არსებული ისეთი შეღავათები, როგორებიცაა საპატრიარქოს მიერ რელიგიური დანიშნულებით კომერციით მიღებული მოგების გადასახადისგან გათავისუფლება, საპატრიარქოს მიერ საღვთისმსახურო ნივთების მიწოდებისას რელიგიური მიზნებით მოგების გადასახადი, მიწის გადასახადისგან გათავისუფლება და ასე შემდეგ. თუმცა სარჩელის ეს ნაწილი საკონსტიტუციო სასამართლომ თავის დროზე განსახილველად არ მიიღო. რაც შეეხება საკონსტიტუციოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებს, DGG-თან დაკავშირებით უწყების არგუმენტაცია შემდეგნაირია. სადავო ნორმებით გათვალისწინებულ უთანასწორო მოპყრობას არ გააჩნია რაციონალური კავშირი დასახელებულ ლეგიტიმურ მიზნებთან და წარმოადგენს დისკრიმინაციულ რეგულირებას. ამდენად სადავო ნორმის ის ნორმატიული შინაარსი, რომელიც ჩათვლის უფლების გარეშე DGG-სგან ათავისუფლებს მხოლოდ საქართველოს საპატრიარქოს დაკვეთით გაწეულ ტაძრებისა და ეკლესიების მშენებლობის, რესტავრაციისა და მოხატვის მომსახურებას არაკონსტიტუციურად იქნა ცნობილი. რაც შეეხება მთავრობის მიერ ქონების მხოლოდ მართლმადიდებელი ეკლესიისთვის გადაცემას, საკონსტიტუციო სასამართლო მიუთითებს, რომ ესეც კონსტიტუციის მე-14 მუხლს ეწინააღმდეგება, ანუ ნორმას, რომლის მიხედვითაც ყველა ადამიანი თავისუფალია და კანონის წინაშე თანასწორია განურჩევლად რასისა, კანის ფერისა, ენისა, სქესისა, რელიგიისა თუ პოლიტიკური და სხვა შეხედულებებისა. არ დასტურდება, რომ სადავო ნორმით გათვალისწინებული პრივილეგია იგულისხმება ქონების მხოლოდ მართლმადიდებელი ეკლესიისთვის გადაცემა არის ეკლესიის ისტორიული ღვაწლის აღიარებიდან მომდინარე, ისტორიულ გარემოებასთან დაკავშირებული და მისი თამდევი სამართლებრივი შედეგი. ამდენად სადავო ნორმის ის ნორმატიული შინაარსი, რომელიც სახელმწიფო ქონების უსასყიდლოდ საკუთრებაში გადაცემის შესაძლებლობას ითვალისწინებს, მხოლოდ საქართველოს სამოციქულო ავტოკეფალური მართლმადიდებელი ეკლესიისთვის სასამართლომ არაკონსტიტუციურად ცნო. საკონსტიტუციო სასამართლოს მართლმადიდებელი ეკლესიისთვის პრივილეგიების გაუქმებისან თავდაც იგივე შეღავათებით სარგებლობის მოთხოვნით 8 კონფესია მიმართა, მათ შორის არიან ევანგელურ ბაპტისტური ეკლესია, საქართველოს სიცოცხლის სიტყვის ეკლესია, ქრისტეს ეკლესია, ქართულ მუსლიმთა კავშირი და ასე შემდეგ. ევანგელისტურ ბაპტისტური ეკლესიის მიტროპოლიტი მალხაზ სონღულაშვილი აცხადებს, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება მათთვის მოულოდნელი აღმოჩნდა, თუმცა სასულიერო პირი ამბობს, რომ პირველ რიგში ეს გადაწყვეტილება მართლმადიდებელი ეკლესიისთვის უნდა იყოს სასიხარულო. თავისუფალი უნივერსიტეტთან არაფერი ისე არ ვნებს ეკლესიას, როგორც განსაკუთრებულ პრივილეგირებულ მდგომარეობაში ყოფნა. ეს იყო ეკლესიის ისტორიის 2000 წლის განმავლობაში. ეკლესია ძლიერია მაშინ, როდესაც თავისუფალია ყოველგვარი პრივილეგიებისაგან და ზეგავლენებისაგან.
გამარჯვებული არის დღეს მართლმადიდებელი ეკლესია. როგორც კი შეიქმნება არათანასწორობის გარემო და რეჟიმი, მაშინვე სახელმწიფო იწყებს რღვევას და სამართლიანობა იწყებს რღვევას. და ჩვენ დამოკიდებულება იყო ის ასეთი. არამედ რომ ჩვენ გვინდოდა რაღაც საგანგებო პრივილეგიების მიღება, არამედ გვინდოდა რომ საქართველოს ყველა მოქალაქეს ამ ქვეყანაში თავისუფლად ეგზნო თავი. თავის დროზე მართლმადიდებელი ეკლესიისთვის დაწესებული შეღავათების შეცდომა იყო და ეს ახლა უნდა გამოსწორდეს, ამბობს ეკლესიის ისტორიის პროფესორი BMG-სთან საუბრისას. ნუგზარ პაპუაშვილი აცხადებს, რომ პრივილეგიების მინიჭება კონკრეტული რელიგიური ორგანიზაციებისთვის არც დემოკრატიული სახელმწიფოს პრინციპში ჯდება და სახარებასაც ეწინააღმდეგება. როდესაც მეკითხებიან კონსტიტუციის, საკონსტიტუციო სასამართლომ სწორი გადაწყვეტილება მიიღო თუ არა, ნუ ჩემი პასუხი დადებითია. ანუ მე ვთვლი, რომ კონსტიტუციამ სწორი გადაწყვეტილება მიიღო. ესეთი პრივილეგიები არ უნდა მომხდარიყო დემოკრატიულ ქვეყანაში, რადგან ეს წინააღმდეგობაშია დემოკრატიულ პრინციპებთან, მაგრამ რადგან მოხდა, საჭიროა ახლა კორექცია, საჭიროა ახლა ასე ვთქვათ ამ შეცდომის გამოსწორება. ილიაუნის ბიზნეს სკოლის ასოცირებული პროფესორი კი ამბობს, რომ სახელმწიფომ შეღავათების დაწესებამდე უნდა აწონოს რა ღირებულება იქმნება შეღავათის დაწესებით და რა ურჩევნია დააწესოს შეღავათი თუ დატოვოს ის ისევ თვის წესრიგში. თუ კონკრეტული საქმიანობა უფრო მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის, ვიდრე იმ გადასახადით მიღებული შემოსავლის გამოყენება, ასე ვთქვათ, შემდეგ სხვა საქმიანობისთვის, რა თქმა უნდა, სახელმწიფო შეუძლია კონკრეტული რაღაც საქმიანობები გაათავისუფლოს დამატებით ღირებულების გადასახადისგან. თუმცა გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია ეს იყოს თანასწორი მიდგომა, ანუ თუ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებაც რეალურად ამას ამბობს, რომ ხელისუფლებამ გადაწყვიტეთ, რამდენად ეს საქმიანობა ზოგადად უნდა თავისუფლებოდეს თუ არა კონკრეტული გადასახადისგან, მაგრამ შემდეგ ეს გადაწყვეტილება თანაბრად გაავრცელეთ გავს საქმიანობაზე, მიუხედავად იმისა კონკრეტულად ვინ ახორციელებს ამ საქმიანობას. გარდა არსებული შეღავათებისა, უნდა ითქვას, რომ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია ყოველწლიურად სახელმწიფოსგან დაფინანსებას იღებს, მიმდინარე და ბოლო რამდენიმე წელში საპატრიარქოსთვის გამოყოფილი თანხა ყოველ წელს 25 მილიონ ლარს შეადგენდა. მადლობა, სალავე მეცხვარიშვილი საუბრობდა საქმის კურსის ეთერში. თუ კაფე-ბარებს ექნებათ მუნიციპალური ტერიტორია დაკავებული, რა თქმა უნდა, მათ მოუწევთ იჯარის გადახდა. ამ შინაარსს განცხადება დღეს თბილისის მერიის ზედამხედველობის საქალაქო სამსახურის უფროსმა გიორგი ბაგრატიონმა გააკეთა. მისი თქმით, იმ შემთხვევაში, თუ კი კაფე-ბარების მეპატრონეებს მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული ტერიტორია ექნება დაკავებული, მათ კონკრეტული რეგიონების და ადგილების მიხედვით შესაბამისი თანხების გადახდა მოუწევთ. რა თანხაზე იქნება საუბარი რთულია, განსხვავდება უბნები, რაიონები, კონკრეტულ ლოკაციაზე გადასახდელი თანხის მოცულობას, მათ ქონების მართვის სამსახური აცნობებს, განაცხადა ბაგრატიონმა. საპენსიო სააგენტო ივლისში ამოქმედება, ამ შესახებ BMG-ს ფინანსთა მინისტრმა ნიკოლოზ გაგუამ განუცხადა, გასულ კვირას პარლამენტმა პირველი მოსმენით მხარი დაუჭირა დაგროვებითი საპენსიო რეფორმის პროექტს. ფინანსთა მინისტრის ინფორმაციით, კანონპროექტზე პარლამენტი მიმდინარე კვირაში უკვე მეორე მოსმენით იმსჯელებს. მე როგორც ვიცი, ამ კვირაში მეორე მოსმენა არის უკვე დაგეგმილი. საპენსიო სააგენტო ივლისში უნდა შეიქმნას, ეს არის ესე ვთქვათ სავალუტო ფონდთან შეთანხმებული პირობა. ჩვენ ვარაუდობთ, რომ ივლისში მოხდება საპენსიო სააგენტოს ამოქმედება, რომელიც უკვე ესე ვთქვათ მთავრობიდან გადაიბარებს იმ პროცესებს, რაც აღნიშნული სისტემის განვითარებასთან არის საჭირო. ამ დოკუმენტში არის პასუხი ყველა ქალაქის ყველა ძირითად გამოწვევაზე, განაცხადა თბილისის მერმა პრესკონფერენციაზე, რომელიც გენგეგმის დამტკიცებას მიეძღვნა. თბილისის მერიამ სიტ ინსტიტუტთან ერთად დედაქალაქის განაშენიანების გენერალურ გეგმაზე მუშაობა დაასრულა. დოკუმენტი შემდგომი განხილვისთვის საკრებულოს გადაეგზავნა. პრესკონფერენციაზე კახაკალაძე ახალ საქალაქო პარკებზეც ისაუბრა, რომლის მოწყობაც გენგეგმაშია გათვალისწინებული, ასევე ყურადღება დაუთმო კულტურული მემკვიდრეობის, გარემოს დაცვის და ინფრასტრუქტურულ პროექტებს, რომელსაც მიწა-სარგებლობის გენერალური გეგმა მოიცავს. ინფორმაციისთვის თბილისის გენგეგმა ჯერ კიდევ 2017 წელს დავით ნარმანიას შემადგენლობის დროს უნდა მიეღო, თუმცა პროცესი გაჭიანურდა, დოკუმენტი დედაქალაქის ბიუჯეტს 2,8 მილიონი ლარი დაუჭდა.
აჭარის მთავრობის თავმჯდომარე მზურაბ პატარიძემ თანამდებობა დატოვა. მისი თქმით, ეს მმართველ პოლიტიკურ გუნდთან ერთად მიღებული გადაწყვეტილებაა და ის ქართული ოცნების წევრად რჩება. პატარიძეს არ დაუკონკრეტებია, სად გააგრძელებს მუშაობას და მისი გადადგომა როტაციის პრინციპით ახსნა. მედიაში ვრცელდება ინფორმაცია, რომ მის თანამდებობა საქართველოს ენერგეტიკის განვითარების ფონდის დირექტორი თორნიკე რიჟვაძე დაიკავებს, თუმცა ეს პატარიძემ არ დაადასტურა და აღნიშნა, რომ კონსულტაციები რამდენიმე კანდიდატთან მიმდინარეობს. საპარლამენტო უმრავლესობის წევრ დავით ჭიჭინაძის აზრით, ტენდერებში ქართული კომპანიების ლობირება და პროტექციონიზმი ცუდი არ არის. დეპუტატი ინფრასტრუქტურული ტენდერების ქართულ კომპანიებზე მორგების ინიციატივით გამოდის და როგორც თავად აცხადებს, უმრავლესობის გაფართოებული სხდომის ფარგლებში ამ თემაზე პრემიერ-მინისტრ მამუკა ბაღდაძესაც ესაუბრა და მისგან საკითხის განხილვის მძაობა მიიღო. პარლამენტარი ფიქრობს, რომ მსხვილი ლოტები უნდა დაიყოს, რათა ქართულ კომპანიებს ტენდერებში გამარჯვების შანსები გაეზარდოთ და ამ მიმართულებით მთავრობამ დონორების დარწმუნება უნდა შეძლოს. კომპანია Tesla-მ წარმოების პრობლემა გადაჭრა, T-Mobile კი Sprint-თან შესაძლოა გაერთიანდეს 5G ინტერნეტის შექმნისათვის. უცხოეთის სიახლეები თქვენთვის ლევან თაღიაშვილმა მოამზადა. კომპანია Tesla-მ პრობლემები აღმოფხვრა და კვირაში 5000 Tesla Model 3-ის წარმოება დაიწყო. რამდენიმე დღის წინ კომპანიის დამფუძნებელმა და აღმასრულებელმა ხელმძღვანელმა ილონ მასკმა საკუთარ Twitter-ზე დაწერა, რომ ერთ კვირაში Tesla-მ 7000 ავტომობილი გამოუშვა. აქედან 1913 Model S და Model X იყო. აღსანიშნავია, რომ კომპანიას წარმოებაში სერიოზული პრობლემები ჰქონდა თვეების განმავლობაში და იყო საშიშროება, რომ 2019 წლისთვის ვერ მიეწოდებინა მომხმარებლებისთვის უკვე გაყიდული ავტომობილები. T-Mobile-ისა და Sprint-ის გაერთიანების საკითხი 5G ინტერნეტის შექმნასთან დაკავშირებით მარეგულირებლის ხელშია და მისი გადაწყვეტილება უახლოეს მომავალში გახდება ცნობილი. შეგახსენებთ, რომ ახალი თაობის ინტერნეტის შექმნას მხოლოდ ამერიკაში $300 მილიარდი სჭირდება, ამიტომაც კომპანიები გაერთიანებას ითხოვენ მარეგულირებლისგან იმისათვის, რომ შესაბამის ინვესტიციას მოუყარონ თავი. კანადა ამერიკის შეერთებული შტატების ქმედებას ტარიფებით პასუხობს და 25 და 10%-იანი გადასახადის ამოქმედებას გეგმავს ამერიკულ ფოლადზე, ალუმინსა და სამომხმარებლო საქონელზე. ტარიფების ჯამური ღირებულება ბლუმბერგის მიხედვით 12.6 მილიარდი დოლარი იქნება. British Petroleum-მა დიდი ბრიტანეთის უმსხვილესი ელექტროავტომობილების დამტენების მწარმოებელი კომპანია იყიდა. გარიგების საფასური 130 მილიონი ფუნტი, ანუ 170 მილიონი დოლარია. გარდა ამისა, აღსანიშნავია, რომ BP-ს სუფთა ენერგიისთვის ჯამში 500 მილიონი დოლარი აქვს გამოყოფილი. OPEC-ის ქვეყნებმა ივნისში 320,000 ბარელით 32 მილიონამდე გაზარდეს ნავთობის მოპოვება დღეღამისში. ნავთობის მოპოვების ზრდის ძირითადი ოდენობა საუდის არაბეთზე მოდის, რომელიც დღეღამისში 10,7 მილიონ ბარელს შეადგენს. საუდის არაბეთის გარდა ივნისში ნავთობის მოპოვება ალჟირმა და ერაყმაც გაზარდეს. გადაცემის ბოლოსკენ ვალუტის კურსს გაგაცნობთ. ეროვნული ბანკის მონაცემებით ხვალ 5 ივლისს ლარის ოფიციალური გაწვრთნითი კურსი უცხო ვალუტებთან ასე გამოიყურება: 1 ევრო 2 ლარი და 84 თეთრიღის, 1 გირმანკა სტერლინგი 3 ლარი და 23 თეთრი, 1 დოლარი კი 2 ლარი და 54 თეთრია. დღეს ოთხშაბათია და ტრადიციულად სამართლის საქმის კურსის დროა. BMG-სა და გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის ფონდის ერთობლივ რუბრიკას ქეთი ბუაძე უძღვება. დღევანდელი თემა კი პერსონალური მონაცემები და მათი დაცვა. გამარჯობა. გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოება და ბიზნეს მედია საქართველოს წარმოგიდგენთ სამართლებრივ რუბრიკას, რომლის წამყვანიც გახლავართ მე, ადვოკატი ქეთევან ბუაძე. დღეს ჩვენ ვიმყოფებით სასტუმრო მუზეუმში. ეს არის ის მონაცემები და ის პერსონალური მონაცემები ჩემს შესახებ, ჩემი სახელი და გვარი, რომელიც მე ჩემი ნებით თქვენ გაგანდეთ. რაც შეეხება სხვა პერსონალურ მონაცემებს, მე მათ ჩემთვის დავიტოვებ და ახლა გაგაცნობთ ჩვენს ორ სტუმარს იმ აქტუალური თემით, რასაც პერსონალური მონაცემები და მათი დაცვა ჰქვია. ესენი გახლავთ უმშვენიერესი ქალბატონი, კოლეგა, ადვოკატი, იურისტი
ეკატერინა კოკიჩაიშვილი იურიდიული ფირმა ემკადემ გალოგლიშვილი ყიფიანი ძიძიგური და ასევე ჩვენი სტუმარი გახლავთ ბატონი დიმიტრი გუგუნავა, რომელიც პერსონალური მონაცემებზე უკვე წლების განმავლობაში მუშაობს და ამ სფეროს ერთ-ერთი დამსახურებული სპეციალისტი გახლავთ. ასევე იურისტი და კოლეგა, მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ დღეს გვეწვიეთ. ეკა, მე მინდა რომ შენგან დავიწყო. მაყურებელს რომ განუმარტოთ, რა არის პერსონალური მონაცემები, გარდა იმ ჩემი სახელისა და გვარისა, რაც და თქვენი სახელების და გვარების რაც გამოვაცხადე. პირველ რიგში სანამ განმარტებით დავიწყებთ, ანუ მინდა რომ მადლობა გითხრათ იმისთვის, რომ პერსონალური მონაცემების დაცვაზე ყურადღება გაამახვილეთ და ზოგადად ძალიან კარგი ტენდენციაა, რომ ბოლო წლებში საქართველოში უფრო და უფრო მეტ ყურადღებას ვაქცევთ ამ თემას. პერსონალურ მონაცემებს განმარტავს საქართველოს კანონმდებლობა, როგორც ნებისმიერ ინფორმაციას იმ ფიზიკური პირის შესახებ, რომლის იდენტიფიცირება არის შესაძლებელი, ანუ რომლის პიროვნების დადგენა შეიძლება. აქ მაგალითად ეს არის ჩვენი მისამართი ტელეფონი, ტელეფონის ნომერი, იქნება ეს პირადი ნომერი და სხვა. რომელიც არის დაკავშირებული ჩვენს პიროვნებასთან. ამის გარდა ძალიან მნიშვნელოვანია გამოვყოთ ერთი კატეგორიის პერსონალური მონაცემები, ეს არის განსაკუთრებული კატეგორიის პერსონალური მონაცემები და რატომ არის ის ასეთი განსაკუთრებული? იმიტომ რომ ამ მონაცემების გამჟღავნებამ შეიძლება გამოიწვიოს პირის სტიგმატიზება, ასევე მიაყენოს მას მძიმე მორალური თუ შეიძლება მატერიალური ზიანიც კი და შესაბამისად ეს კატეგორია არის განსაკუთრებით სენსიტიური. და განსაკუთრებულ დაცვას იმსახურებს. რომელია ეს მონაცემები განსაკუთრებული კატეგორიის არის მარტივად გასაგებია რომ იქნება ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებული ინფორმაცია, ფინანსურ მდგომარეობასთან დაკავშირებული ინფორმაცია, ასევე ეთნიკური წარმომავლობა, რელიგიური მწამსი, ფილოსოფიური მწამსი, ასევე პოლიტიკური შეხედულება, ასევე იყო თუ არა პირი უკვე ნასამართლევი, ან მინიჭებული აქვს თუ არა მას დაზარალებული სტატუსი, ნებისმიერი გენეტიკური ინფორმაცია, ეს ყველაფერი მიეკუთვნება განსაკუთრებული კატეგორიის მონაცემებს და განსაკუთრებულ დაცვას საჭიროებს. ზოგადად ასევე მნიშვნელოვანია გამომახვილოთ ყურადღება, რატომ არის მნიშვნელოვანი საერთოდ პერსონალური მონაცემების დაცვა, იმიტომ რომ მე ჩემს ირგვლივ ძალიან ხშირად მსმენია, ჩემი მეგობრებისგანაც კი, რომ აი რაში მჭირდება, მე რეალურად დასამალი არაფერი არ მაქვს. ჯერ ცალკე საკითხია, დღეს რაც არ გაქვს დასამალი, ხვალ შეიძლება არ გინდოდეს რომ ეს ყველასთვის ცნობილი იყოს, ეს ერთი. მეორე სრულად ეკაი რამოდენიმე წლის წინ მანამ სანამ ჩვენ გვექნებოდა კანონი და ასევე ინსპექტორის აპარატი, საერთოდ არ საუბრობდით ამის შესახებ და ეს ყველაფერი იყო ჩვენთვის ნამდვილად ზუსტად ასე. მაგრამ ამის გარდა ჩვენი პერსონალური მონაცემები შეიძლება გამოყენებული იქნეს ძალიან ბევრ თაღლითურ სქემაში, თუ თქვად იგივე მარკეტინგული ან პოლიტიკური манипуляციების გზით მოხდეს შემდგომ უკვე ჩვენზე გავლენის მოხდენა და ბოროტად ისარგებლონ იმ პირებმა, რომლებმაც ჩვენ შესახებ შეაგროვეს ჩვენი პერსონალური მონაცემები. მაგალითი არის ეს ბოლო გახმაურებული სკანდალი Facebook-თან დაკავშირებით, როცა ძალიან დიდი ოდენობით ინფორმაცია შეგროვდა პერსონალური მონაცემები და შემდგომ როგორც აღმოჩნდა, როგორც არჩევნების დროს იქნა გამოყენებული, ასევე მარკეტინგული მიზნებისთვის სხვადასხვა კომპანიებმა გამოიყენეს. ანუ ფაქტიურად ის რომ ჩვენ როდესაც Facebook-ით სარგებლობთ და მე მაგალითად რაღაც სასწავლო კურსებს ვეძებ ხოლმე და ხშირად მიმიქცევი ყურადღება რომ შემდგომ მაინც და მაინც რატომღაც ეს კურსები ტრიალებს ჩემს კედელზე, ეგრეთ წოდებულ კედელზე. Facebook-ს აქვს ეს ალგორითმი, რომლის მეშვეობითაც თქვენ შესახებ არის ინფორმაცია შეგროვებული, არა მარტო ის თუ რას ნახულობთ, არამედ რამდენი ხანი ჩერდებით თითოეულ ასეთი ინფორმაციის გაცნობის დროს და შესაბამისად ეს ინფორმაცია გაწვდის შემდგომ უკვე იმას, მაგრამ ეს მხოლოდ Facebook-ს არ ეხება გასაგებია. აქვე მინდა რომ მოკლედ უბრალოდ განმარტო მეც და დიმიტრიც ალბათ ძალიან ხშირად გამოვიყენებთ ტერმინს რა არის მონაცემთა დამუშავება, ანუ მონაცემთა დამუშავებას რომ მაყურებლისთვის რომ გასაგები იყოს, ანუ მონაცემთა დამუშავება არის ნებისმიერი ქმედება, რასაც ჩვენ ვახორციელებთ პერსონალური მონაცემების მიმართ. ანუ ეს იქნება პერსონალური მონაცემების შეგროვება, სისტემატიზება, სხვისთვის გადაცემა, გამოქვეყნება, გასაჯაროება, ასევე დაბლოკვა, წაშლა, განადგურება, ყველაფერი ეს არის მოქმედება მონაცემების მიმართ. ძალიან დიდი მადლობა. დიმიტრი, რა არის ის რეგულაციები, რომლებიც პერსონალურ მონაცემებს, ასე ვთქვათ, არეგულირებს, იგივე სიტყვა რომ გამოვიყენო? პერსონალური მონაცემების დაცვის მარეგულირებული კანონმდებლობა მხოლოდ საქართველოს კანონმდებლობის ინოვაციას არ წარმოადგენს და ეს უფლება, ადამიანის უფლება, რომ მისი პირადი ცხოვრება იყოს ხელშეუხებელი
და ამ უფლების ფარგლებში მის შესახებ არსებული მონაცემები იყოს დაცული, არის გარანტირებული სხვადასხვა საერთაშორისო აქტით, ასევე საქართველოს კონსტიტუციით და კანონით პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ, რომელიც მოქმედებს 2012 წლიდან და სრულად ამოქმედებული არის რეალურად კერძო ორგანიზაციებზეც უკვე ვრცელდება 2014 წლიდან. კანონმდებლობა რომ მიმოვიხილოთ მნიშვნელოვანი იქნება ალბათ ორი მნიშვნელოვანი ასპექტის გამოყოფა. ერთი კანონმდებლობით რა ვალდებულებები ეკისრებათ მონაცემთა დამუშავებლებს, რომლებშიც იგულისხმება სახელმწიფო სამსახურები და კერძო დაწესებულებები, კერძო ორგანიზაციები, ასევე ნებისმიერ ფიზიკური პირი, რომელიც პროფესიული მიზნით შეიძლება ამუშავდეს მონაცემებს და მეორე მხრივ რა უფლებები აქვთ მონაცემთა სუბიექტებს. ეს ტერმინი გულისხმობს ნებისმიერ ადამიანს, ვის შესახებაც შეიძლება რაიმე მონაცემი არსებობდეს ამა თუ იმ დაწესებულებაში. ეს ვალდებულებები შეიძლება გამომიჯნოთ ორ ნაწილად. პირველი ვალდებულებები, რაც ყველა ორგანიზაციას, სახელმწიფო დაწესებულებებს გააჩნიათ, არის ის, რომ მონაცემები დაამუშავონ მხოლოდ კანონით გათვალისწინებული საფუძვლების არსებობის შემთხვევაში. რას გულისხმობს ეს? უმეტეს შემთხვევაში ეს არის მონაცემთა სუბიექტის ან მოქალაქის ადამიანის თანხმობა, ან მონაცემები შეიძლება დაამუშავდეს მხოლოდ მის თანხმობით, ან კანონით გათვალისწინებულ შემთხვევაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ან მომსახურების გაწევისთვის შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში საჭირო იყოს მონაცემების დამუშავება. თუმცა ეს ამომწურავი ჩამონათვალი მონაცემთა დამუშავების საფუძვლებს არის კანონში მოქცეული პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ საქართველოს კანონში. და რაც შეეხება პრინციპებს, ანუ ერთი არის რომ ორგანიზაციებს უნდა ჰქონდეთ სამართლებრივი საფუძველი იმისთვის რომ ჩვენი მონაცემები შეაგროვონ, გამოიყენონ, გადასცენ სხვა ორგანიზაციებს ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მეორე არის რა პრინციპები უნდა იქნას დაცული ამ მონაცემების დამუშავების დროს. ერთი ეს არის პირველი პრინციპი ის არის რომ მონაცემები უნდა დამუშავდეს აუცილებლად ღირსების შეულახავად, ადამიანის ღირსების შეულახავად. მეორე პრინციპი არის ის რომ მონაცემები უნდა დამუშავდეს იმ მინიმალურ ამ პრინციპს ეძახიან მონაცემთა მინიმიზაციის პრინციპს და პროპორციულობის პრინციპს. უნდა დამუშავდეს მხოლოდ იმ მოცულობით, რომელიც აუცილებელია კანონიერი მიზნის მისაღწევად, რაც ორგანიზაციას შესაძლებელია ჰქონდეს. მესამე პრინციპი ეს არის მონაცემთა სისწორის და არასწორი მონაცემების არსებობის შემთხვევაში გასწორების ვალდებულება აქვთ ორგანიზაციებს. ეს პრინციპი, რომ ყველა ორგანიზაცია ვალდებულია მონაცემები, რომელსაც ის ამუშავებს, ჰქონდეს სწორი და ნამდვილი. მეოთხე პრინციპი ეს არის ვადასთან დაკავშირებული. ერთი არის რომ მე ორგანიზაციას მივეცი მონაცემები, მაგრამ რა ვადით შეიძლება? მონაცემები შეიძლება შენახული იყოს მხოლოდ იმ ვადით, რა ვადითაც არსებობს მისი შენახვის საჭიროება. და უმთავრესი პრინციპი, ეს არ არის რიგითობა ამ შემთხვევაში არ არის მნიშვნელოვანი, მაგრამ ბოლოსთვის შემოვიტოვე ყველაზე მნიშვნელოვანი პრინციპი ჩემი აზრით, რომ დღევანდელ სამყაროში გვინდა არ გვინდა იძულებულები ვარ და ჩვენ შესახებ ძალიან ბევრი მონაცემი ინახება სხვადასხვა დაწესებულებებში. ზოგი მონაცემი არის ბანკში შენახული, ზოგი სახელმწიფო დაწესებულებაში, ზოგი შეიძლება ჩვენ სტომატოლოგიურ კლინიკაში და ჩვენ სკოლაში, უნივერსიტეტში და ასე შემდეგ. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომლის წინაშეც დღეს კაცობრიობა დგას, არის ის, რომ მნიშვნელოვანია უზრუნველყოფილი იყოს, რომ ორგანიზაციებმა მონაცემები გამოიყენონ მხოლოდ იმ მიზნით, რა მიზნითაც ისინი არის შეგროვებული. ან დაუშვებელია, რომ ორგანიზაციამ შეაგროვოს ერთი მიზნით მონაცემები, მაგალითად იმ მიზნით, რომ მომსახურება გაგვიწიოს და მეორე მხრივ აღმოვაჩინოთ, რომ რომელიღაც სხვა ორგანიზაციას გადაეცა ეს ჩვენი მონაცემები და ის იყენებს მარკეტინგული მიზნით ან ნებისმიერი სხვა მიზნით. ამიტომ ეს არის უმთავრესი პრობლემა, რომლის გადასაჭრელადაც იქმნება რეგულაციები, სხვადასხვა რეგულაციები და მათ შორის ერთ-ერთი რეგულაციის სხვა შორის წელს 10 დიდი ხნის წინ შევიდა ძალაში 2018 წლის 25 მაისს. ეს არის ევროპის მონაცემთა დაცვის ზოგადი რეგულაცია, ეგრეთ წოდებული GDPR, General Data Protection Regulation. რომელიც აწესებს მაღალ სტანდარტს, ანუ მე რაც ჩამოთვალე იმ ვალდებულებების გარდა დამატებით კიდევ მთელ რიგ ვალდებულებებს აკისრებს ორგანიზაციებს. მაგალითად ვალდებულებას, რომ მოახდინოს სრული დეტალური ინფორმირება ადამიანის, როცა იღებს მისგან თანხმობას მონაცემების დამუშავებაზე. ან ყავდეს მონაცემთა დაცვის ოფიცერი, რომელიც პასუხისმგებელი იქნება მონაცემთა დამუშავებაზე შიგნით ორგანიზაციაში. ან იმ შემთხვევაში, თუ მოხდა მონაცემთა გაჟონვა, ან თავდასხმა მონაცემების მოპოვების მიზნით ორგანიზაციას და მოხდა მონაცემების, მესამე პირებს ხელს ჩაუვართ მონაცემები და ეს გაიგო ორგანიზაციამ, ვალდებულება საწესებს ეს დოკუმენტი, რომ შეატყობინონ ადგილობრივ საზრდამხედველო ორგანიზაციას. ეს ძალიან ბევრ პრობლემას აგვაცილებს თავიდან.
თქვენ ალბათ გაგიგიათ. ახალი კადრის დამატება იქ პოლიტიკის შემუშავება ერთი არის დიდი ხარჯი, მერე უშუალოდ ოფიცრის ყოლა, ეს კიდე დამატებითი კადრი, ეს არის ყველაფერი ძალიან ხარჯიანი თავის შინაარსით. დაკავშირებული, თუმცა ჩვენ თუ საუბრობთ ადამიანის უფლებების დაცვაზე, ეს უმეტეს შემთხვევაში ამა თუ იმ ორგანიზაციას, სახელმწიფოსაც შეიძლება უждდებოდეს რაღაც კონკრეტულ თანხაში იყოს გამოხატული. საქართველოს როდის აქვს ამასთან დაახლოებით ან იმპლემენტაციის ვალდებულება, დიმიტრი? ასეთ პირდაპირი მოქმედების ძალა ამ დირექტივას საქართველოზე რა თქმა უნდა არ აქვს, იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ ევროკავშირის წევრი სახელმწიფო ჯერჯერობით. მაგრამ არსებობს ერთი ჩანაწერი, ამ საინტერესო ჩანაწერი ამ რეგულაციაში, რომლის მიხედვითაც ეს რეგულაცია ვრცელდება არა მხოლოდ ევროკავშირის ტერიტორიაზე რეგისტრირებულ და იქ მოქმედ ორგანიზაციებზე, კომპანიებზე, არამედ ყველა სხვა კომპანიაზეც, რომელიც ამუშავებს მონაცემებს იმ პირების შესახებ, რომლებიც იმყოფებიან ევროკავშირის ტერიტორიაზე. ჩვენ თუ გადავხედოთ საქართველოში მოქმედ არაერთ დიდ ბიზნესს, შეიძლება აღმოვაჩინოთ, რომ ეს ორგანიზაციები ამუშავებენ ევროკავშირის ტერიტორიაზე ყოფი პირების მონაცემებს. შესაბამისად, ისინი უკვე ვალდებულები არიან, რომ იმ სტანდარტებით დაიცვან მონაცემების უსაფრთხოება და იმ სტანდარტებით დაამუშავონ მონაცემები. ერთი არის ვალდებულებები, რაც ორგანიზაციებს აკისრიათ მოქმედი რეგულაციით, მეორე არის უფლებები. უფლებებს ძალიან სწრაფად ჩამოვთვლი. ეს არის უფლება, რომ მოიპოვო ინფორმაცია ჩემს შესახებ, ანუ ჩემს შესახებ ორგანიზაცია რა მონაცემებს ამუშავებს. მეორე, თუ ჩემთვის ცნობილი გახდა, რომ მონაცემები არის არასწორად შენახული, ან მოძველებულია, შემიძლია მოვითხოვო, რომ გასწორდეს და განახდეს მონაცემები. თუ ჩემი უფლება ირღვევა, ანუ არ მაძლევენ მონაცემებს, მე მაქვს უფლება, რომ ორგანიზაციაში გავასაჩირო, რომ ეს ქმედება და ორგანიზაცია ვალდებული არის, რომ ჩემი პრეტენზია განეხილოს და ასე შემდეგ. მთელი რიგი უფლებები არის მეორე მხრივ ადამიანების მხარეს, რაც მოქმედი ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის ასევე, რომელიც არ გამომდინარეობს ორგანიზაციებსა და პირებს შორის ურთიერთობიდან, არის წმინდა მხოლოდ ორგანიზაციების ვალდებულება, რომ უზრუნველყონ მონაცემების უსაფრთხოება. რას ნიშნავს? ანუ ერთი არის, რომ მე და ეკას შესაძლებელია გქონდეს დადებული კონტრაქტი, რომლის მიხედვითაც მე როგორც ორგანიზაცია ვამუშავებ ეკას მონაცემებს, მაგრამ ეკა უნდა იყოს დარწმუნებული იმაში, რომ მე მაქვს მიღებული ყველა ორგანიზაციული და ტექნიკური ზომა იმისთვის, რომ არ მოხდება ამ მონაცემების თუნდაც შემთხვევითი გაჟღვა ან დაკარგა მონაცემთა უსაფრთხო ან მონაცემთა ერთიანობის დარღვევა და ასე შემდეგ. როგორ დავიცვათ თავი დაცვის მექანიზმები რა გვაქვს გათვალისწინებული ჩვენი კანონმდებლობით? ეს არის მართლა ისეთი საკვანძო საკითხი არის. ერთი არის, რომ ძალიან კარგი მაგალითები მოიყვანა ეკამ, მაგრამ ჩვენ რო ჩვენი თავი აღმოვაჩინოთ რომელიმე სიტუაციაში, რაც ახლა ეკამ ჩამოთვალა, გნებავთ პაციენტი ვართ და ჩვენი მონაცემები გაუმჟღავნეს ჩვენი თანხმობის გარეშე, ჩვენს ნათესავს თუნდაც, მაშინ როცა ჩვენ შეგვეძლო რომ თანხმობა გამოგვეთქვა ამის თაობაზე. ან ჩვენ სამუშაო ადგილზე იღებენ კამერით, მაშინ როცა ამის რაღაც განსაკუთრებული საჭიროება არ არსებობს და ზუსტად ვიცი რომ ამას აკეთებენ იმისთვის, რომ ჩემი ქცევა აკონტროლონ. ხო, ანუ როგორ უნდა მოვიქცე? ერთი არის რომ რაღაც ვგრძნობ, რომ რაღაც არ არის წესრიგში, ანუ ჭირდება უფლების დაცვა, გავიგე რომ ეს უფლებები მქონია, გავიგე რომ ვიდეო თვალთვალი მხოლოდ ამ მიზნით შეიძლება განხორციელდეს, ან ეს წესები არსებობს საქართველოში და როგორ დავიცვა ჩემი უფლებები? ხა, ჩემი უფლებების დაცვის ორი მნიშვნელოვანი გზა შეიძლება გამოყოთ საქართველოში, რაც არსებობს. ერთი ეს არის სასამართლო, რა თქმა უნდა, რომელსაც შეგვიძლია ჩვენ მივმართოთ ჩვენი უფლებების დასაცავად, თუმცა ზოგიერთ შემთხვევაში და ამ შემთხვევების რაოდენობა არც ისე ცოტაა, ჩვენ გვჭირდება ძალიან სწრაფი მოქმედება, ისე რეაგირება ჩვენი უფლებების დარღვევაზე. ამისთვის 2013 წლიდან საქართველოში ფუნქციონირებს სახელმწიფო დაწესებულება პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის აპარატი, რომელიც სარგებლობს დამოუკიდებლობის საკმაოდ მაღალი ხარისხით, ექვემდებარება მხოლოდ პარლამენტს, ის არ არის რომელიმე სამინისტროს ქვემდებარე დაწესებულება და მას აქვს ძალიან ბევრი ბერკეტი იმისთვის, რომ დაიცვას საქართველოში პერსონალური მონაცემების დაცვის კანონმდებლობა და უზრდამხედველოს მონაცემების დამუშავებას. პროცედურა არის შემდეგნაირი. მივმართავთ ერთ შემთხვევაში სასამართლოს, მეორე შემთხვევაში პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის აპარატს განცხადებით, სპეციალურად ამის დადგენილი ფორმით
და ორგანიზაცია ეს ინსპექტორის აპარატი შეისწავლის მონაცემების დამუშავების პროცესს. იქნება ეს მონაცემების გასაჯაროება, იქნება ეს თქვენი რომელიმე უფლების შეზღუდვა, მაგალითად. შედეგი რა გვაქვს დირექტორი თავარი რაც არის მაყურებლისთვის. საქართველოში აი ამ კანონით, რომელიც წეგან ვახსენეთ, პერსონალური მონაცემების დაცვის შესახებ საქართველოს კანონით, დადგენილი არის არა მხოლოდ ვალდებულოები ორგანიზაციებისთვის და უფლებები ადამიანებისთვის, არამედ არის სანქციებიც დადგენილი ამ ვალდებულოების დარღვევისთვის. საქართველოში ამ მიმართულებით რა სამართალდარღვევები იწყება 100 ლარიდან, ან შეიძლება იყოს პასუხისმგებლობა გაფრთხილება, ან ინსპექტორმა დავალება მისცეს ორგანიზაციას, ან რომელიმე ვალდებულების დარღვევისთვის, შეიძლება ავიდეს 10,000 მაქსიმუმ 10,000 ლარამდეც კი ადის ეს ჯარიმები. ანუ სასამართლოს ნაწილი რომ გვერდით გადავდოთ, გამოდის რომ ჩვენ გვაქვს გზა რომ მარტივად ნაკლები დანახარჯით შედეგი გქონდეს. მიზანი არის ის რომ აღმოფხვრათ ის კონკრეტული პრობლემა, რომელსაც ჩვენი უფლება დაიღო. ვითვალთვალებენ და აღარ გვინდა რომ შედეგი დადგეს ის რომ ორგანიზაციას დაევალოს რომ მაგალითად მოახდინოს კამერის დემონტაჟი, ან შეამციროს შეგროვებული მონაცემების მოცულობა და ასე, ან მოგვაწოდოს ჩვენ შესახებ ინფორმაცია და ასე შემდეგ. სავსებით საკმარისია რომ მიმართოთ ინსპექტორს, ის თავისი მანდატის ფარგლებში არის უფლებამოსილი დააჯარიმოს, გაფრთხილება მისცეს ან დავალება მისცეს ორგანიზაციას. თუმცა ძალიან ხშირად აი ეკამაც თავის მაგალითებში, სწორედ ისეთი მაგალითები მოიყვანა, სადაც როგორც წესი შესაძლებელია ვიფიქროთ ასევე ზიანზე, რომელიც ჩვენ მოგვადგა მონაცემების უკანონო დამუშავებისთვის. ინსპექტორის აპარატი არ არის ადგილი, სადაც ჩვენ ზიანზე ვიდავებთ. უმეტეს შემთხვევაში ჩვენ მქონია პრაქტიკაში შემთხვევა, როდესაც მოქალაქეები მიმართავენ ინსპექტორის აპარატს, ინსპექტორი დაადგენს სამართალდარღვევას, დააჯარიმებს ორგანიზაციას და შემდგომ ამ დოკუმენტებით ისინი მიდიან სასამართლოში და სასამართლოში უკვე დაობენ ზიანზე და ორგანიზაციის წინააღმდეგ ორგანიზაციისგან ითხოვენ კონკრეტული შემთხვევიდან გამომდინარე ზიანის ანაზღაურებას და სასამართლო ინსპექტორის გადაწყვეტილებას იყენებს როგორც ერთ-ერთ მტკიცებულებას იმისთვის რომ შემდგომ ორგანიზაციას დააკისროს ზიანის ანაზღაურება ამა თუ იმ პირის. დიახ. ფაქტობრივად ჩვენ რო შევაჯამოთ, მივდივართ იმ დასკვნამდე რომ ჩვენი კანონმდებლობით ერთი რომ გვაქვს ამომწურავად ჩამონათვალი იმის იდენტიფიცირების თუ რა არის ჩვენი პერსონალური მონაცემები, სათხვდებით მან, პრინციპები და როგორ დავიცვათ თავი, რაც მთავარია, გარდა იმისა, რომ სამართალდარღვევა დავადგინოთ, სანქცია დავაკისროთ, ასევე დამდგარი ზიანიც ავანაზღაუროთ. მე მინდა ტელემაყურებელს შევახსენო, ჩვენი სტუმრები გახდათ დიმიტრი გუგუნავა და ეკატერინე კოკიჩაიშვილი, მე მისი წამყვანი გახლავართ ადვოკატი ქეთევან ბუაძე, ჩვენი მასპინძელი გახლავართ სასტუმრო მუზეუმი. მადლობა რომ გვიყურებდით. მომავალ შეხვედრამდე. ერთად ნახოთ რას გვიმზადებს საქმე ენდილა ხვალ. 5 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ არჩილ ჩხოტუა, სალომე ხოშაბაევი, გვანცა გუჯელაშვილი, ბექა დალაქიშვილი, დიტო ჯიქია, სანდრო ჭანტურიძე. იკა ქარდავა სტუმარი გიორგი დანელია იქნება. მას სპინძლობთ დავით კაციტაძეს. მანენა მანჯგალაძე საქმიანების კიდევ ერთ გმირს გაგვაცნობს. დილა საქმიანია TV პირველზე. კალების ნარატივის ვიდეო ანონსიც ნახოთ. მორიგი ნარატივი და ხუთშაბათის სტუმრების ბლოგში. ეკატერინე ჯოჯუა, თბილისის მერიის საზოგადოებასთან კომუნიკაციის განვითარების სააგენტოს დირექტორი. ლუკა ბიჭიკაშვილი, არომატეკას ექსპერტ-კონსულტანტი, ჯეო მოდელსის მოდელი. ლევან ბოძაშვილი, ლუნა გრუპის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე და ლანა გალდავა, საქართველოს ციფრული ეკონომიკის ასოციაციის თანადამფუძნებელი. ეს კალების ნარატივია. გვანცა ლათიძესთან ერთად. საქმის კურსი დღეს ამით დასრულებულია. ხვალ შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის, მადლობა რომ გვიყურებთ.